და ქალბატონებო, როგორც ხედავთ და უბრალოდ როგორც გესმით და როგორც ხედავთ, სული და გული ჩვენი ტალღისა ზუსტად ჩვენი სტუდიიდან მოდის. და იცით რატომ? იმიტომ რომ ფეერვერკი ყავს ჩვენს სტუდიაში მოწვეული და ჩვენი ძალიან კარგი მეგობარი, კაცი რომელიც მართლა აი ახალ სიტყვას, თანამედროვე ქართული მუსიკის სიტყვას, პირველი ალამით ხელში თავისი მუსიკით, თავისი ხელთქმნილი ხელოვნებით, რომლითაც აი სული და გულით ქართულ საზოგადოებას ემსახურება და აი შოუ ბიზნეს ემსახურება, ჩვენთან სტუდიაშია დათო ხუნიაძე. მოსალმები, მოსალმები, გამარჯობა ჩემოდაშა. როგორ ახარ ჩემოძამიკო? კარგად, კარგად, დიდი მადლობა რომ მომიწვია დღეს ჩვენს არაჩვეულ გადაცემაში. ყველაზე მაგარი რა არის ჩვენს ურთიერთობაში, იცი რა? აი რომ დავრეკავდა რო გეტყვი და ჩვენთან რომ კი ძმაო, როგორ არ არის? აი სიმღერას დავასრულებ და ცხელ-ცხელი სიმღერა მოდის ჩვენთან და ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება რომ არ ჩვენ. აა დავასრულე და მოვიდი. აბა რა, აბა რა. მაგრამ ეს გემრიელი ლუკმა ბოლოსკენ შემოვიტოვოთ, ყველაზე მთავარი მე მინდა ჯერ მოგილოცო შენ დაოჯახება. დიდი მადლობა. აი ეს დიდი ბედნიერება უდესაც მართლა მთელი ქართული შოუ ბიზნესი ელოდებოდა. მართლა ელოდებოდა. ზოგი არ ელოდებოდა, იმიტომ რომ რაღაცა გემრი. ზოგმა უკვე ხელი ჩაიქნია. ზოგმა ხელი ჩაიქნია, ზოგმა თქვა რომ კიდე შანსი მაქო და იბრძოდა იმისათვის, რომ დათო ხუჯაძე მისი გამხდარიყო, მაგრამ მე ერთი ვარ. და ერთი ვარ. მზევარო, მზევარო, მზევარო. ხელი რომ იყო არა პრობლემა. არა, ერთ დათო ხუჯაძე უნდა იყოს ერთი და მართლა განუმეორებელი. მითხარი ხომ შვიდობით ხომ კარგად? ჩვენი რა, ძალიან კაი ყოფილა. სახში რომ მიხვალდა. კი, რას დაბალებ, რა. აი ეს გამზადებული, ეს გამზადებული. ჩვენი რა. ძალიან კარგი, მაგრამ ეს მუშაობაში ხელს არ გიშლის. არა, არა, რა, რა ვქვია ეს, რა. ეს არის ისა, რა ვქვია, ხო იცი? ანუ ერთი ცოლი და ორი ცოლი, ხო იცი? ხო. მაგრამ არ უნდა გასამდეს. არა, არა. მეც კი უყვარს სამომავლო, ამ შემთხვევაში არა, კონკრეტულ ლამვითარებაში არა. დათო, ჩვენ ძალიან ესეთი კარგი და ესეთ დადებითი ურთიერთობა გვაქვს. მე ძალიან ძალიან მინდა რომ ეს კავერები რაც გაკეთებული, ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი რაც ჩვენს ბაზაში არის, ეს არის მუხამბაზი ჯანო კახიძის. ჩვენ დაგეძებ. ეს კავერები ხა პირველი შენ რაც მასკენი რა ქვია. ჩემოგოგო, ჩემოგოგო. ესეც ისია გაკეთებული, ხო იცი? აი უცებო დაუკრეს ბიჭებმა და აბა უცებ მე კი ამას დავადებ მე კი და მეორე დღეს სტუდიაში ვიჭიქით და უკვე ამას წერდი. საერთოდ გენიალური ნაწარმოებები უცებ იქნება და სპონტანურად. აი თუნდაც ერთი რომელი მე არ ვიცი, ჯანაიამ ხო დაიფხრო საერთოდ პოსაბწოთა სივციდან. და ამის ისტორია მოგვიყევი ჯანაიასთან დაკავშირებით. ჯანაიას. როგორ გაჩნდა ამის იდეა? ამის გაკეთების. ჯანაის იდეა გაჩნდა როგორ იცი რომ აი ძალიან ბანალურად მოვისმინე ლუპი. ლუპი მოვისმინე მარტო დრამის, ხო? და აი რატომღაც პირველი რაც მომივიდა თავში ეგ მომივიდა. და მე ხო ბასისტი ვარ და ანუ ბასის პარტია წამომივიდა ეს და დააშდა ეს სიმღერა, მერე იგრა ლიგა მოძებნე. ხო. ლიგა მოძებნე, აბა ეს გავა, აბა და აი უცე ბასი რა ეს ყველაფერი რა. კლიპი ძალიან მაგრად გვახსოვს, იმიტომ რომ ფანტასტიკური კლიპი იყო და ჩემ პრინციპში, ჩემ კარიერაში ერთ-ერთი ყველაზე იმ დროისთვის ძვირადღირებული კლიპი იყო, იმიტომ რომ რაღაც ვეთი 25000 რა დაგვიჟდა ამ კლიპის გადაღება მაშინ, მაშინ. და პრინციპში მაგ ძმას გაამართლა, რა ხო იცი ხო? ფინანსები ყოველთვის აბა რა, რა თქმა უნდა. ხარისხი, ხარისხი და ეს ჩვენი მეზობელი ქვეყნის რეპერი. კი, კი, ლეგალაიზ. რომელმაც აი ესე დახატა. მე რაღაცა მაშინის ძალიან პოპულარული იყო და ესე ისე ვქენი რომ აი მოვაწონე, შეუძლია და მოვაწონე და ფრაზა იყო. უარი აღარ თქვა. ფრაზა იყო ძალიან მენო, დათო, скажи ჟანაია, ჟანაი და მთელი ამბავი იყო. ერთ-ერთი ესეთი ძალიან ესეთი ლამაზი საჩუქარი გაგვიკეთე შენ, ჯერ ესეთი რო სიმღერის პრემიერა გვექნება აუცილებლად ჩვენი ეთერის მიწურულს, მაგრამ მანამდე კიდევ ხედავ რომ ჩვენიერი ქალბატონი მოგიყვანოს. როგორი ქალბატონი ხატია, რომელიც არის იმ სიმღერის ფოტოშოპის, რომელიც უნდა დღეს გავიდეს პრემიერის, იმისი კომპოზიტორი არის, ავტორი არის ტექსისა და მუსიკისაც. ერთმანეთი გავიცანით სოციალურ ქსელში, ანუ საერთო ის აღმოგვაჩნდა და წრე და საერთო ინტერესები აღმოგვაჩნდა. ერთმანეთს გამოვესაუბრეთ, რაღაც სიმღერა გამოაგზავნა, რაღაც ის მოისმინე, რაღაც რაღაც და ეს მომასმენია ეს სიმღერა, რომელიც ის ინდონეზიაში მომეწონა, ინდონეზიაში ადამიანური სიმღერა იყო და ინდონეზიაში რაღაცა დღესდღეობით რაც ნაკლებობა ხო, რაღაც მელოდიის ნაკლებობა, გმობის ნაკლებობა, ემოციის ნაკლებობა და ყველაფერი დავინახე ამ სიმღერაში და ამის მერე გავაწყვიტე მე და ხატია რომ ამ სიმღერაზე გავაკეთებინა დუეტი და ეხლა უკვე ხატიაც
ილაპარაკა სამის თავზე რამას ეთქვის საკმაოდ ნიჭიერი გოგოა ეთია ის კიდე მაგარისა თქვა ხო ხსებაქს თუ ჩინური იცის ხუთიანზე ო ანუ მოღვაწეობდა ჩინეთში ხატია და აქედან გამომდინარე იქ არის ნასწავლი და რაღაცები დამთავრებული და აბა გითხარი რამე ჩინურად ნიჰაო ნიჰაო როგორა ხარ ხატი ახლოს მიკროფონთან მშვენივრად მადლობა თქვენ მითხარი მითხარი როგორია ჩვენი ქართული შოუ ბიზნესის ესეთ ფეერვერკთან შეჭიდება მუსიკალურად ნამდვილად დიდი პატივია ჩვენთან დაწესებული მუშაობა და ძალიან ვიმედოვნებ რომ ძალიან კიდე დიდ პროექტებს შევეჭიდებით ერთად და რა ვიცი მოსმენს კიდე ერთი მეტი მინდა თქვა კიდე რომ ხატია საკმაოდ ისეთი ლამაზი ხმარს და კიდე მეორე რაც არის თავარი მომენტი მე საერთოდ ეგ რაღაცას პროგრამას ვაქცევ ხოლმე რომ საერთოდ ყოველთვის თავის დაწერილ სიმღერას კომპოზიტორი ანუ ასულოს ყველაზე კარგად აჰა რაცა უნდა მაგარი ვოკალისტი იყოს სხვა რაღაცა რაღაცა ის ადამიანი ვინც წერს სიმღერას ის პირველ რიგში წერს თავის იქიდან გამომდინარე მიხვდი ემოციებიდან გამომდინარე აბა რა ისტორიიდან გამომდინარე ყოველთვის ანუ კომპოზიტორი უფრო ყველაზე ლამაზად გადმოსცემს თავის მინას ვიდრე თქვა სხვა ვიღაცა მოყვანილი ვოკალისტი ასე კი ბატონო მართალი ამ რიგში ზის საკმაოდ ისე დადებითად მითხარი აი პირველად ეს სოციალური ქსელით რო ერთმანეთი გაიცანით და რო გადააგზავნე ასე რაღაცა ფაბულა შეიძლება თქვა ასე ბუდიში ხდი ხოლმე მეზობელი ქვეყნის ამბავი რო და ბალვანკა ეგრეთ წოდებული რო რო ბალვანი ქართულად ბალვანკა რო გადააგზავნე მითხარი აი პირველი რეაქცია რა მოვიდა სმაილი კი მოვიდა და ნუ ხა დათო გათამამებულია რეაქცია ის იყო რომ სასწრაფოდ მოდი ჩემთან სტუდიაში ვა რა მაგარია რა მაგარი ხედავ რამხელა შენმა ხელოვნება რამხელა ამბავი მოიწვია. კი. და მუსიკალური განათლება გვაქვს როგორც ვთქვი? აა, არა მუსიკალური განათლება არ გვაქვს. თავს მომიკლავ. მუსიკალური განათლება არ მიმიღია, ანუ 10 წლედი არ დამთავრებია, თუმცა ძალიან მუსიკალური ოჯახი მყავს, გავიზარდე მუსიკალურ ოჯახში. мама, деда, ბებია, ჩემი და ანუ ყველა ასე. მღერო, მღერიო. ძალიან კარგი. ეს უბრალოდ როგორც ვთქვა, დაბადებიდან დამყვება როგორც. აჰა, ჰობია. ხო, ჰობია, პროფესია არ არის, ჰობია. რომელიც სიგიჟემდე მიყვარს და ძალიან მინდა რომ ამ სფეროში უფრო ბევრი რამე გავაკეთო ჩემი ხრით. Ну, ай ამ სიმღერის მე უკვე საკმაოდ ბევრი გაიცნობს კაბოდონ ხატიას და მის კიდე არაერთ ლამაზ და მშვენიერ სიმღერას მოვისმენთ ალბათ იმედია. კი, და აი ზაგაჟნიკში კიდევ გვაქვს ალბათ რამოდენიმე, ხო? კი, ძალიან ბევრი, რომელსაც სამომავლოდ ვაპირებ მუშაობას. ვის დაუთმობს ახლა დათო ხუჯათიას პარეს. ეს ცოტა დამაინტრიგებელი კითხვა. მე უღლებ ხვარი ეჯვიან ამ ამბავზე. არა, საქმე საქმეა. შენგენაცალი, ძალიან კარგი. საკმაოდ შეგნებული მე უღლებ ხარ. როდის მოხდა ამ სიმღერის შექმნა და აი რამე ისტორია ხო არა აქ ამ სიმღერას? ამ სიმღერის შექმნა მოხდა პანდემიის დროს. აჰა. ძალიან რამ განაპირობა ამ სიმღერის შექმნა? მოდი დიდი ხანის მოუნდით, იცი? ანუ აი ამ ხოზე რაღაცას ვაკეთებ რომ მე უკვირდები, მე აკეთებ, მე უკვირდები, მე წაშელი, მე ჩაწერე. საკმაოდ ისე რომ დიდი ხანი მოუნდით ამ სიმღერის კეთებას, იქიდან გამომდინარე რომ ახლა ეს პანდემია ხანი ის იყო ალბათ, ხან ეს იყო ალბათ, ხან ის დენი არ იყო, ხო რაღაცა არ იყო და ასე შემდეგ რა, რაც დაუბრუნდი, დაუბრუნდი ხო ისტორია ხო არა ძდევს თან ამ სიმღერას. რა თქმა უნდა, ყველა ჩემ სიმღერას ძდევს ისტორია უკან ბეკგრაუნდში. ო, მაგი არც აპარტი მოყევი. საიდან დაიწერა ეს სიმღერას? არი, აბა მოყევი ახლა. ვინ გასკენინა ასე? არა. ვიშავაცვა შავები. არა, მოდი ამას საიდუმლო დადო. ისეთი შეუდი და აღარ ყო. ეხა არა, გოიცი, მე 200000 კაცი მისმენს და ბავში იქნება ყველაფერი. კეთილი, და ის გემრიელი ლუკმა, რომელსაც ახლა აუცილებლად ბოლოსს მოვიტოვე. რომლის ბოლოსს მოვიტოვე, ყველაზე მთავარი, მაგრამ აქ პატარა სიურპრიზი მაქვს თქვენთვის, მეთქი მიგითხარით და გეტყვით კიდევ. აგერ ძალიან ბევრი ადამიანი წერს, ამოდენიმე ადამიანს ამოვიკითხავ. უი, რა ლამაზი გოგონაო, ეს ერთი. დათოს ულოცავთ ოჯახის შექმნას, წარმატებები პირაჩიც და კარიერაშიც არ გაკლია ძმაო. აჰა. წარმატებები დავით. დათო გვიმღერე თანო. ეთყობა ეს მერე შემოგვიერთა შეხო. ვიმღერე, უკვე იმღერა, უკვე. წარმატებები ხატიასაც. იხარეთ და იბედნიერეთო და აბა მუჭო, ქუგალეთო იძახის. ქუგალეთ იმას. ეს ჩემი ზმაკაცია.
მოგლედ ასე და ამგვარად სიმღერა მე და შენ, რომელიც ხატიას ხელთქმნილია. კი ბატონო. ტექსტიც. ტექსტიც და მუსიკაც არის ხატიას. არანჟირება ვის ეკუთვნის? არანჟირება გავაკეთეთ, მე და ბორიგო გავაკეთეთ რაღაცა. ბორიგო შეხედეთ. სად ჩაიწერა რომ სტუდიაში? სტუდიაში ჩაიწერა ეს. ძალიან კარგი. მინდა თქვა ის რომ ანუ დღესდღეობით ახლა მეც ანუ აქტიურად ვნახები ხო, ანუ მოქმედი მომღერალი ვარ, ისეც იმედებს ვაკეთებ, რაც თქვა დღევანდელ იმას ჭირდება, ბაზარს ჭირდება. რა თქმა უნდა, თანამედროვეობაზე ფიქრობ, რაღაცა ის განსაკუთრებული ზუჩკა უნდა იყოს, ხმა, ისა, ესა, ესა, მაგრამ მინდა რომ აი ამ სიმღერას ისე მოუსმინოს ხალხმა, რომ დღესდღეობით კიდე რაც არის ყველაზე მთავარი ჩემი აზრით ნაკლებობა არის ჰარმონიის, მელოდიის. ამის ნაკლებობა იმის ხარჯზე, რომ ამ ტექნოლოგიებზე წავიდა ყველაფერი და თვითონ მუსიკაც საკმაოდ ტექნოლოგიური გახდა და არა ემოციონალური, ხო და მე იმიტომ მომეწონა ეს პირადად, იმიტომაც გავაწყვიტე ამ სიმღერაში ჩაწერა, რომ საკმაოდ ადამიანური ყველა გამოვიდა და მინდა რომ ყველამ ამ ხრი მოუსმინო, რომ არანაირად არ გვიფიქრი იმაზე, რომ რაღაც აი ისეთები გავაკეთებინა, რომ რაც ახლა ახალი ტენდენციები რა, არანაირად სიმღერა არის. თბილია ძალიან. სიმღერა არის მელოდია, სიმღერა არის ემოცია და ზუსტად ეგ შევინაჩუნეთ, არაფერი ზემოთი არ გავაკეთეთ, არის საკმაოდ კარგი, კეთილი ადამიანური სიმღერა და მინდა რომ ყველა მაი ასე მოუსმინოს და ასე მიუდგეს ამ სიმღერას. ხატი, რამე ხوار დაამატებდი? აუცილებლად. ეგრე შეიქმნა ზუსტად ეს სიმღერა და მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ ეს ემოციები, რა ემოციებით მეჩამდე ამ სიმღერაში და აჰა. ამიტომ ვიმედოვნებ, რომ ძალიან მოგეწონათ. დარწმუნებულები ვართ, რომ ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი მოითხოვს ამ სიმღერას, მით უმეტეს ჩვენთან უკვე აგერ 3 საათიანი რეკვესტები იწყება ახლა, ესეც რეკვესტების დროში ვართ ახლა ჩვენ და მე მინდა წარმატებები გისურვოთ. თქვენ დათოს არაკლია წარმატებები, დათო ყოველ თვის ნახევარი ერთი თუ არა ნახევარი რა თქმა უნდა ეხლა იწყებს აქ ამას აუც კი კი აუც მით უმეტეს ასეთი ტრამპლინი გაქვს ხო დათოსთან ერთად და მე რა თქმა უნდა წინ წავა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე მინდა ორივეს ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის ეს აპლოდისმენტები თქვენ ჩემო ძვირფასებო ბატონებო და ქალბატონებო, დათო ხუჯაძე და ხატია ლაზუაშვილი, მე და შენ ძალიან ლამაზი თბილი სიმღერით ჩვენ კი ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით. თქვენი ლაშარამიშვილი ერთი კვირის განმავლობაში თქვენ დაგელოდებათ. ან უბრალოდ ზეგ თქვენთან ერთად ვიქნები, მაგრამ ერთ კვირაში აი საოცარი სტუმრებით. რა თქმა უნდა, ჩვენს ეთერში რადიო არ დაიდერდოს ეთერში. დროებით მიყვარხართ.